გამარჯობა, საქმის კურსი იწყებს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრმა ზურა ბაზარაშვილმა თანამდებობა დატოვა. მთავრობის ადმინისტრაციის ცნობით, საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე ესაუბრა ჯანდაცვის მინისტრს, რის შემდეგაც ზურა ბაზარაშვილმა თანამდებობა დატოვა. მათივე ინფორმაციით, ჯანდაცვის ახალ მინისტრს მთავრობის მეთაური უახლოეს დღეებში ფართო კონსენსუსი წარადგენს. ზურა ბაზარაშვილს ჯანდაცვის მიმართულებით არაერთი ხისტი რეფორმა უკავშირდება, მათ შორის რეფერენტული ფასები, DRG დაფინანსების მოდელი და დაპირისპირება რესპუბლიკური საავადმყოფოს პერსონალთან. გასულ კვირას პრემიერმა რესპუბლიკური საავადმყოფოს რეორგანიზაცია და საავადმყოფოს დემონტაჟის გადაწყვეტილება გაუქმა. მე მქონდა მასთან საუბარი დღეს დილით. მე ვხედავდი პრობლემებს მართვის კომუნიკაციის კუთხით. ამასთან დაკავშირებით იყო უკმაყოფილება სამედიცინო საზოგადოებაში. მე თვითონ დავრწმუნდი რესპუბლიკური სამედიცინო მაგალითზე, რომ ასეთი პრობლემები ნამდვილად არსებობდა. შესაბამისად, ჩვენ მქონდა აბსოლუტურად ჩანსაყი საუბარი ამ ყველაფერთან დაკავშირებით და ამის საფუძველზე იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება. მე ხარ მინდა შევიდე ნიუანსებში, რა დონეზე იყო ეს პრობლემა, ვისგან იყო ეს პრობლემა და ამ შემდეგ, მაგრამ ფაქტია, დავინახეთ, რომ იგივე რესპუბლიკური სამედიცინო შემთხვევაში იყო სხვა შემთხვევები, ასეთი კომუნიკაციის პრობლემა არსებობდა. თქვენ ასევე ხედავდით, რომ ზუსტად ამ სექტორში არაერთი თხოვნა იყო იმასთან დაკავშირებით, რომ მაგალითად კონკრეტულ წარმომადგენლებს, სპეციალისტებს, პაციენტებს ქონოდა შეხვედრა პრემიერთან. ასეთი საკითხები, რა თქმა უნდა, სამინისტროს დონეზე უნდა გვარდებოდეს. არ საჭიროებს ასეთი საკითხები უფრო მაღალ დონეზე ატანას, უფრო დაბალ დონეზე შესაძლებელი ამ საკითხების მოგვარება. აქ დავინახე მე პრობლემები, ეს პრობლემები უნდა გამოსწორდეს არამარტო ჯანდაცვის სფეროში. როგორ აფასებს სექტორი ჯანდაცვის მინისტრის საქმიანობას და რა მოლოდინი აქვს მინისტრის ცვლილებებით? ჩვენი ჟურნალისტი ნუსა შუბაშვილი მუშაობს თემას და შეფასებებით შემდეგ გამოშვებებში შემოგვირთება. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი კობახიძის განმარტებით, იგი აქამდე მინისტრების ცვლილებას არ გეგმავდა, თუმცა პროცესში ხარვეზები გამოიკვეთა. პრემიერის განმარტებით, ბოლო ცვლილების შემდეგ ყველა მინისტრის საქმიანობით უკვე კმაყოფილია, ყველა მინისტრის მუშაობით ვარ კმაყოფილი, როგორც მათ მიერ გაწეული გასული წლების განმავლობაში საქმიანობით, ისე ახლა, როგორც წარიმართება მუშაობა სამინისტროებში. აქედან გამომდინარე, კაფიო შემიძლია გითხრათ, რომ ყველა მინისტრის საქმიანობით დღეს მე ვარ კმაყოფილი, განაცხადა პრემიერ-მინისტრმა. პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ საქართველოს ბიზნეს ასოციაციის მიერ ორგანიზებულ კონფერენციაზე კიდევ ერთხელ დააფიქსირა მზაობა ბიზნესთან მჭიდრო თანამშრომლობაზე. მისივე თქმით, გამოწვევების დასაძლევად მუშაობა აქტიური იქნება. როგორც პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, ბიზნეს კადრების დეფიციტი აწუხებს, ამ გამოწვევის დაძლევას კი განათლებაში ფუნდამენტური ცვლილებები სჭირდება. მე კიდევ ერთხელ დავაფიქსირე დღეს ჩვენი ღიაობა, მზაობა იმასთან დაკავშირებით, რომ გვექნება ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან ყველა საკითხზე. რა თქმა უნდა, გვაქვს ძალიან სერიოზული მიღწევები, წარმატებები, მაგრამ არის გამოწვევებიც. ყველაფერთან დაკავშირებით უნდა გქონდეს მჭიდრო თანამშრომლობა. ბიზნეს აქვს სხვადასხვა ტიპის გამოწვევები, მათ შორის არის სამუშაო ძალის დეფიციტი, სპეციალისტების დეფიციტი. ამას გამახვილა ყურადღება ბატონმა სოსომ, ასეთს პრეზიდენტმა თავის პრეზენტაციაში. ჩვენ მე მქონდა პირად საუბარი იმაზე, თუ როგორ უნდა დავძლიოთ გარკვეული გამოწვევები, რასაც ჩვენ ვხედავთ. მათ შორის ეს არის იგივე მომსახურების ხარისხის გაუმჯობესება, რომელთაც სარგებლობს ბიზნესი საჯარო სტრუქტურებისგან. ყველა მიმართულებით განათლების სფეროში გვჭირდება ფუნდამენტური ცვლილებები იმისათვის, რომ ხელი შეუწყოთ ბიზნესის აღჭურვას შესაბამისი სამუშაო ძალით და შემდეგ. იმისათვის იარსებებს მათ შორის ფორმალური ფორმატები, რომელიც შეიქმნება პირველ რიგში ბიზნეს ასოციაციასთან ერთად. ყველა კუთხით იქნება უზრუნველყოფილი ხელისუფლების ხარდაჭერა ბიზნესისთვის. იგაბენია მუშაობს შეხვედრაზე და ისმენს შეფასებებს, რომელსაც საქმის კურსი მაყურებელ შემდეგ გამოშვებებში გაუზიარებთ. საქართველოში მოქმედ უნივერსიტეტებს სურვილის შემთხვევაში საშუალება ეძლევათ ხელოვნების, ბიზნესის და ადმინისტრირების სასწავლო პროგრამების სამწლიანი გახადონ. საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრის შესაბამისი ბრძანება 29 თებერვალს საქართველოს საკანონმდებლო მაცნეზე გამოქვეყნდა და ის 2019 წელს გამოცემულ ბრძანებაში ითვალისწინებს ცვლილებებს, როგორც BMG-ს განათლების სამინისტროში განუმარტეს ცვლილება ამ ბრძანებით მხოლოდ ბრძანებაში დასახელებულ კონკრეტულ საბაკალავრო პროგრამებს შეეხება. აღნიშნულ გადაწყვეტილებას და განათლების სისტემაში მიმდინარე რეფორმებზე 15 საათზე 30 წუთზე ვისაუბრებთ. თამარ სანიკიძე ინოვაციის, ინკლუზიურობის და ხარისხის პროექტის საქართველო აღმასრულებელი დირექტორი იქნება ჩვენი სტუმარი.
მთავრობის სატრანსპორტო ლოგისტიკური პოლიტიკა, სიახლეები და საშუალებები დღეს ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ედის ეკონომიკური მართულობის პროგრამის ფარგლებში უმასპინძლებს კერძო საჯარო დიალოგის პირველ შეხვედრას, რომლის მთავარი თემა არის მთავრობის სატრანსპორტო ლოგისტიკური პოლიტიკა. შეხვედრაზე საქართველოს 2023-2030 წლების ტრანსპორტის და ლოგისტიკის ეროვნული სტრატეგიის განხილვა მოხდება. ღონისძიებაში მონაწილეობის საბჭოს წევრი და პარტნიორ კომპანიების 30-ზე მეტი წარმომადგენელი მიიღებს, რა გამოწვევების წინაშე დგანან დღეს სექტორის წარმომადგენლები. ელენე გოგბერაშვილი გაგვაცნობს შეფასებებს შემდეგ გამოშვებებში. დღეს ბაქოში სამხრეთ გაზის დერეფნის მრჩეველთა საბჭოს მიათე მინისტერიალი იმართება, სადაც სამხრეთ გაზის დერეფნის გაფართოებისა და მის შემადგენლობაში ახალი მონაწილე ქვეყნების ჩართვაზე, ასევე მწვანე ენერგეტიკულ პროექტებზე იმსჯელებენ. აზერბაიჯანული მხარის ინფორმაციით დაგეგმილი არაერთი დოკუმენტის ხელმოწერა და ცალკე სესია მწვანე ენერგეტიკის პროექტზე. ამ შეხვედრას ესწრება საქართველოს პირველი ვიცე-პრემიერიც. აღსანიშნავია, რომ სამხრეთის გაზის დერეფანი სრულად ფუნქციონირებს 2020 წლის დეკემბრიდან და გაზს აწვდის საქართველოსა და თურქეთის გარდა უკვე იტალიას, საბერძნეთს და ბულგარეთს. 2022 წელს ევროკავშირის ქვეყნებმა მიიღეს 11.4 მილიარდი კუბური მეტრი გაზი, 15.6 მილიარდი ევროს ღირებულების. დღეიდან პირველი მარტიდან საქართველოს დაცულ ტერიტორიებზე შესასვლელი ბილეთის ფასი იზრდება. დაცული ტერიტორიების აგენტოს ცნობით, დაცულ ტერიტორიებზე მისულ ვიზიტორებს ახალი ფასები დახვდებათ. ფასები იზრდება როგორც დაცულ ტერიტორიაზე შესვლაზე, ასევე გარკვეული მომსახურების მიღებაზე. ფასების ზრდა 1 ლარი და 65 და 5 ლარის ფარგლებშია. შედეგად დაცულ ტერიტორიების ნაწილს შესვლა საქართველოს მოქალაქეებისთვის 8-12 ლარი იღირება, უცხო ქვეყნის მოქალაქეების 20-25 ლარი, ასევე 20 ლარამდე იზრდება ნავით გასეირნების ფასი კანიონებზე. პრომეთეს მღვიმეში ნავით გასეირნების ფასი კი საქართველოს მოქალაქეებისთვის 13, უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის 25 ლარი იქნება. საქმის კურსი ამით დასრულებულია. 13:40-ზე კი ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. პროექტი